Moskovshi rechnikis dasakhlebas angreben. Khelisuflebam ika ori mtskhovreblebisa da uplebata damtsvelebis protesti ar gaithvalistsina da Moskovis dasavletit dasakhlebis ashneba ukanonotsno. Mushebma ori sakhlis spetstekhnikis meshveobit uke daangreis. Adgilobriva mosakhleobam dasakhlebis ngrevis shecherebas tsada, vis shedegad erti madgani twinis sherqevit, kholo meore guli shetevit saavatqopashi gadaiqvanis. Kidav 15 momitinge militsiis uakhloes ganqopilebashi moxta. ხელისუფლება რეჩნიკის დასახლების მცხოვრებლებისთვის კომპენსაციის გადახდას არაპირებს. ადგილობრივი მოსახლეობის განცხადებით პირიქით ხდება. თავრობა სახლების დასანგრევად გაწეული ხარჯების ანაზღაურებას რეჩნიკის მცხოვრებლებისგან მოითხოვს. 1995 წელს ხელისუფლებამ მოსკოვი ვოლგა არხის მუშებს მოსკოვის დასავლეთ რაიონში მეურნეობისთვის 20 ჰექტარი მიწა გამოუყო. Ნაკვეთების მფლობელებმა საცხოვრებელი ბინების მშენებლობა დაიწყეს, მიუხედავად იმისა, რომ მათ ამის უფლება არ ჰქონდათ. 1998 წელს მოსკოვის მერის იური ლუშკოვის განკარგულებით რეჩნიკის დასახლება მასკვარეცკის პარკის შემადგენლობაში შევიდა. პარკის ტერიტორიაზე კი მშენებლობა აგრძელულია. სასამართლო დავა რამდენიმე წლის განმავლობაში გრძელდებოდა. საბოლოოდ მოსკოვის სასამართლომ ბინების მშენებლობა უკანონოდ ცნო და მათი დანგრევის გადაწყვეტილება მიიღო.